Ahí lo corrí, lo de ventana. Alien. Y dicho problema de eso. La Ángela, cuéntate, bolé. Oh. Oh, Raigo. Sobora Jamose. Dicho bolé, dicho bolé, no sé. Buen día, Albert, ¿sabes? შეიძლება არც არი მანდა. ე, რა გავაკეთე არიცი, მამაო. რა გავაკეთე? ჩავიც, შეინაშოქარ. ო. ყველა იცურავე, მარა, რა ვიცურავე. ო, არა. ეხლა უკვე? აი ეს არის ღვთისმშობლის ტაძარი, რომელიც მე დასრულდება, მაგრამ უამინდობის გამო. ა. ა, ნალები და არტყი? არა, ვა. ეხლა აღარ ცურავს. ა? აღარ ცურავს. აუ, რა ვიცურავ, ო. ეს ინერია. უახჩი. Мне хам давить. Это А? О, ай нахе როგორც ай. Ай, ай ჩვენს ნახე სადა და მალული. Ай, რა მაგრათობს. Та фарულია ყველაფერი. Эхла არ მითხრა ბეტონს ვასხავო. Ის მე დოჩავ. Ha? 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 Ha?